გამარჯობა. ახლა ავხსნით სტელასთან დაკავშირებით ყველა ინფორმაციას, რაც აქ არის სტელაზე დატანილი. ესეც გთხოვეს და არ გვეზარებ. გრაკლიანი გორაზე აღმოჩენილი მეორე უძველესი ქართული წარწერა, რომელსაც შეგვიძლია პირობითად ასე უწოდოთ, ამ წარწერა წარმოადგენს იდეოგრამული დამწერლობის ნიმუშს. თავიდანვე გეტყვით, რომ ჩვენი აზრით სტელა არის ოქროს საწმისის ანალოგი, რომელზეც დატანილი იყო ასტრონომიული ცოდნა, ინფორმაცია, ანუ წარმოადგენდა კალენდარს. უყურეთ წინა ვიდეოებს, იქ კარგად გვაქვს ახსნილი და მოკლედ ახლა ავხსნით. სტელას ეგრეთ წოდებული ტექსტი ორ ნაწილად გავყოთ. აი, აქ გვაქვს ეს არის სტელა. ამას თავზე ედგა ვერძის თავი. მარცხენა მხარე ტეხილი ხაზები. აი ფრაგმენტი აგერ გვაქვს გამოტანილი. ჩვენი ვარაუდით უნდა წარმოადგენდეს ვარსკვლავიერი ცის იმ ნაწილს, რომელიც შეესაბამება ჰერკულესის თანავარსკვლავედის გრაფიკულ გამოსახულებას. რაც შეეხება მარჯვენა მხარეს, მასზე გამოსახულებების შედეგია ირემი, ცხენი, მთვარე და მზე, ან სხვა ციური სხეული. იმთავითვე ვივარაუდეთ, რომ ეს რაღაც თარიღთან დაკავშირებული გამოსახულებები უნდა ყოფილიყო. აგერ არის ირემი, ცხენი, ნამგალა მთვარე ჰორიზონტის ხაზი და მზე, ან სხვა ციური სხეული და ამასაც აგიხსნით თქვენ. დავიწყოთ ჰერკულესის თანავარსკვლავედით. აი ჰერკულესის თანავარსკვლავედი ცაზე. მოვიძიეთ მისი მდებარეობა ვარსკვლავიერი ცის რუკაზე. ის ჩრდილო ნახევარსფეროდან მოჩანს, თანაც კარგად საქართველოს ტერიტორიიდან მაის-ივნისში. კოორდინატებით 20 და 40 გრადუსებს შორის. აგერ გვაქვს ეს კოორდინატები. აი ეს არის თანავარსკვლავედი ჰერკულესის და კოორდინატები აგერ არის მითითებული, ცოტა გადამცდარია 20 და 40. მერე შემთხვევით გავიგეთ, რომ მეორე წარწერის ფრაგმენტირებული ნაწილები სტელა ყოფილა. აი ეს მერე გავიგეთ, რომ სტელა იყო, რომ დავიწყეთ კვლევა, მაშინ არ ვიცოდეთ. და მას თავზე ვერძის თავის გამოსახულება ედგა. თანაც სტელა ისე იყო, იდგა, რომ ზედა ნაწილს ჰერკულესის თანავარსკვლავედი წარმოადგენდა, აი ასე იყო. ასე იდგა სტელა. ხოლო ქვედა ნაწილს აი ეს დანარჩენი ირემი, ცხენი და ასე შემდეგ. კომპიუტერული ტექნოლოგიის გამოყენებით ჩვენ აღვადგინეთ ძველი წელთაღრიცხვის მე-11 საუკუნის ბოლოსა და ძველი წელთაღრიცხვის მე-10 საუკუნის დასაწყისის საქართველოს იმდროინდელი ტერიტორიის ცის თაღის რუკა, რადგან ცნობილი იყო, რომ ქიმიური ანალიზის მიხედვით უცხოელი სპეციალისტები მას ათარიღებდნენ სწორედ ამ წლების დიაპაზონში და ამიტომ აღვადგინეთ იმ წლების რუკა. ამ რუკაზე მოვიძიეთ ვერძის თანავარსკვლავედიც. ეს თანავარსკვლავედი ცაზე მკვეთრად 20 და 30 გრადუსებს შორის ჩანს ზაფხულის მიწურულსა და მთელი შემოდგომის პერიოდში. აგერ გაჩვენებთ ვერძის თანავარსკვლავედსაც. აი აგერ ეს არის ვერძის თანავარსკვლავედი. აი გრადუსები აქ არის მითითებული. ეს ასე შემოვაბრუნოთ ისე. მაშასა და მე ჰერკულესისა და ვერძის თანავარსკვლავედები თითქმის ცის თაღის ერთსა და იმავე სექტორში ჩნდებიან. ოღონდ სამხრეთის მხარეს ჯერ პირველი და დაახლოებით 35-40 დღის შუალედით მეორე. ანუ ჰერკულესის თანავარსკვლავედის დასავლეთით წანაცვლების შემდეგ ცის გუმბათზე მის ადგილს იკავებს ვერძის თანავარსკვლავედი. მათი საერთო კოორდინატები მერყეობს 20 და 40 გრადუს შორის, როგორც გითხარით. ეგრეთ წოდებული შეხების წერტილი წარმოადგენს 30 გრადუსს. სწორედ ამიტომ ცაზე ისინი თვალით უხილავი ცდომილებით გარკვეული თანმიმდევრობით გამოჩნდებიან ერთსა და იმავე ადგილს. ესე იგი ჰერკულესის თანავარსკვლავედი გრაკლიანზე მცხოვრები ჩვენი წინაპრებისთვის ერთგვარი მიმანიშნებელი იყო იმისა, რომ მის შემდეგ ცის ამ მონაკვეთში მის ადგილს დაიკავებდა ვერძის თანავარსკვლავედი და ეს პროცესი გარკვეული პერიოდულობით, ანუ წელიწადში ერთხელ
განმეორდებოდა. რადგან ორ თანავარსკვლავედს შორის ჩანაცვლების ხანგრძლივობის ვადა დაახლოებით 40 დღეს უდრიდა, პირობითად ავიღეთ ჩვენ 40 დღე, მოხდებოდა 365 დღე გავყოთ 40 დღეზე ყოველი 40 დღიანი ციკლის 9 ერთეული რაოდენობით. რაც ნიშნავს იმას, რომ მეორე წარწერა არის კალენდარი, მისი ერთწლიანი ციკლი შედგებოდა 9 თვისაგან. ანუ თუ 40 დღეზე ნაკლებ დღეს ავიღებთ, მაშინ 10 თვიანი ციკლი იქნებოდა. ჩვენ ამის მიმართულებით გავაგრძელებთ კვლევას და იქნება უფრო ზუსტი მონაცემები გქონდეს. გრაკლიან გორაზე მცხოვრები ჩვენი წინაპრები უდაოა, რომ არჩევდნენ ვარსკვლავთა პლანეტებსაც, იგივე მიიჩნევდნენ ორ კატეგორიას, ცაზე ჯგუფურად და ეულად მოარულ. გავიხსენოთ მემატიანეს ეს სიტყვები. მას ჟამსა, საუბარია მცხეთის მამასახლისობის პერიოდზე, დაივიწყეს დამბადებელი ღმერთი ქართველებმაო და ექმნეს სახურ მზისა, მთვარისა და ვარსკვლავთა ხუთთა, ხოლო მტკიცე და უფროსი საფიცარი მათი იყო საფლავი ქართლოსისა. ჩვენი აზრით ეს ხუთი ვარსკვლავი უნდა იყოს ვერძის თანავარსკვლავედი, რადგან მასში სწორედ 5 ვარსკვლავია. და გაჩვენეთ, აი აგერ, აი ეს 5 ვარსკვლავი. ადრე ანტიკურ და ანტიკურ ხანაში ცხენი მიიჩნეოდა სატურნის აღნიშნულად, ნიშნად, იუპიტერი კი ირემად. ზოგი მეცნიერი შებრუნებულადაც ვარაუდობს. მაშასადამე სტელის ქვედა ნაწილზე გამოსახული მათი ფიგურები მიხედვით, რომ ვივარაუდეთ, რომ ეს რაღაც მოვლენასთან უნდა ყოფილიყო კავშირში, ასტრონომიულ მოვლენასთან, ანუ მეცნიერულ მოვლენასთან. მივედით იმ დასკვნამდე, რომ ორივე ცხოველის გამოსახულება, რომლებიც ერთმანეთთან პირისპირ დგანან, უნდა ასახავდეს პლანეტების, იუპიტერისა და სატურნის თითქმის ერთ ციურ სხეულად შეწყმის პროცესს. აი დააკვირდით, ეგრეთ წოდებული დრუნჩები, ცხვირებით არიან ერთმანეთს მიდებული. ერთ-ერთი ასეთი ურთიერთდაახლოება, რომელიც დაიმზირებოდა საქართველოდანაც, დასავლეთის ჰორიზონტზე მომხდარა ძველი წელთაღრიცხვის 1018 წლის 27 აგვისტოს 20 საათსა და 59 წუთზე. სატურნი მდებარეობდა მაღლა და იუპიტერი სწორ ხაზზე მის ქვემოთ, ანუ ვერტიკალში. ეს პროცესი გრძელდებოდა თითქმის მთელი თვე და 16 სექტემბერს ორი პლანეტა ვერტიკალურად განთავსდა ჰერკულესის თანავარსკვლავედთან მიმართებით, ისე როგორც ეს სტელაზეა აღბეჭდილი, ანუ შეიწყა ერთმანეთში. აი აგერ გაჩვენებთ ახლა ამას. აი ჰერკულესის თანავარსკვლავედი და ეს პროცესი. არ გეგვართ ჰერკულესის თანავარსკვლავედის გრაფიკული გამოსახულება. დავიწყეთ იმის მოძიებას, რომ ასეთ მოვლენას ხომ არ ჰქონდა ადგილი კიდევ ახლო პერიოდში. გაირკვა, რომ არა, იყო რამოდენიმე საუკუნოვანი დაშორება ძველი წელთაღრიცხვის 1336 წლის 14 სექტემბერი 20 საათი და 31 წუთი, როცა ირმისა და ცხენის მდგომარეობა ისეთი იყო, როგორც ეს სტელაზია ასახული. ანუ ასე რომ შემოვაბრუნოთ, აი ასეთ მდგომარეობა. სტელაზი არის ასახული. ოღონდ ეს პროცესი სხვა თანავარსკვლავედის ფონზე, არა ჰერკულესისას ჩანდა, სხვა თანავარსკვლავედი. და ორივე ციური სხეული ჰორიზონტის მიმართ იყო პარალელურ მდგომარეობაში. ანუ ასე კი არ იყო ვერტიკალური, ასეთ მდგომარეობაში. ამასთან დაახლოებითი პროცესი ასევე მომხდარა ძველი წელთაღრიცხვის მე-7 საუკუნეში. ანუ უფრო ახლო დიაპაზონში ასეთი მოვლენა არ მომხდარა. ამიტომ ვიცოდით რა გრაკლიანის დამწერლობითი არტეფაქტების სავარაუდო ასაკი ძველი წელთაღრიცხვის მე-11 საუკუნის ბოლო და ძველი წელთაღრიცხვის მე-10 საუკუნის დასაწყისი, ხოლო ჩვენი გამოთვლებით სატურნი იუპიტერის შერწყმა მომხდარა ძველი წელთაღრიცხვის 1018 წელს, ანუ ძველი წელთაღრიცხვის მე-11 საუკუნის ბოლოს, გრაკლიანის სტელა და წარწერების ასაკი წლებთან მიმართებით ზუსტად დავადგინეთ. ასე არა საუკუნეების
შვალედებით, არამედ წლების მიხედვით, გამოვიდა 1018 წელი. ძველი წელთაღრიცხვის 1018 წლის პლანეტების შერწყმა ჩანდა ჰერკულესის თანავარსკვლავედის ქვეშ, ღამეულცაზე, რამაც მიიქცია გრაკლიანის მცხოვრებთა ყურადღება, როგორც იდუმალმა მოვლენამ. სწორედ ეს მომენტია ასახული სტელაზე. მაშასადმე სტელა აგებული უნდა იყოს ძველი წელთაღრიცხვის 1018 წლის პერიოდში. ანალოგიური მოვლენას ადგილი ჰქონდა ქართლოსისა და მისი ძმების იორის ხეობაში შემოსვლის პერიოდისთვის, რაც იმაზე მიუთითებს, რომ თეიმურაზ ბატონიშვილის ცნობა ქართლოსიანების იორის ხეობაში შემოსვლასთან მიმართებით, რომელიც მომხდარა ქორონიკოდით მე-6 მოქცევის 221-ში, ანუ ძველი წელთაღრიცხვის 2723 წელს სწორია. რა თქმა უნდა, წლების მცირედი ცდომილებით. ზემოთ ვთქვით, რომ სტელაზე მზის ნაცვლად შეიძლება გამოსახული ყოფილიყო სხვა ციური სხეული. ეს ვარაუდი იმიტომ გამოვთქვით, რომ იუპიტერისა და სატურნის შერწყმისას, რომელიც ძველი წელთაღრიცხვის 1018 წელს მოხდა, მათთან სიახლოვეს ჩანს დიდი მოცულობის ვენერა, ვენუსი. აი ეს პროცესი. ამიტომ ვთქვით, რომ შეიძლება სხვა ციური სხეული იყოს, არ იყოს ზეთქო. აი ეს ხედავთ აქ სატურნი და იუპიტერი, ეს ვენერა და ჰერკულესის თანავარსკვლავედი. იგივე გრაფიკული გამოსახულება სტელაზე. ადრეანტიკურ ხანაში და მათ შორის მინუს 1018 წელს ძველ წელთაღრიცხვას ასეც უწოდებთ, გაზაფხულის ბუნიობისას მზე კვეთდა ცის თაღვის ეკვატორს, არაგვერიოს დედამიწის ეკვატორში, ვერძის თანავარსკვლავედში, რომელიც შეუიარაღებელი თვალისთვის დღისით შეუმჩნეველია, მაგრამ ამ მოვლენას ისე როგორც ეგვიპტელები ჩვენი უძველესი წინაპრებიც იცნობდნენ. ძველ ეგვიპტეში მზის ღმერთს ამონ რას უწოდებდნენ. გამოსახავდნენ ვერძის თავით, ხოლო ანტიკურ ხანაში საქართველოსთან მათ კავშირზე ჩვენ ვიდეოები გვაქვს ჩაწერილი და შეგიძლიათ უყუროთ. თუმცა საყურადღებოა ის გარემოება, რომ ეს მოვლენა უძველეს ადამიანებს წესით არ უნდა სცნობდათ, რადგან მათ ის დასამზერად შესაბამისი ტექნიკური საშუალებები არ გააჩნდათ, მით უმეტეს დღისით. ასევე კვლევის პროცესში ბევრ იდუმალ ფაქტზე შევაჩერეთ ყურადღება და ვცდილობთ ახლა ამ ფაქტების გარკვევას. მაშასადამე ჩვენს წინაპრებს სცოდნიათ მზე თუ როდის კვეთდა ცის თაღის ეკვატორს ვერძის თანავარსკვლავედში. ამგვარი კვეთა ხდებოდა 21 მარტს, ანუ ბუნიობისას, გაზაფხულის ბუნიობისას, რაც მათ ღვთისმშობლის დაწყებაზეც მიანიშნებდა. როგორც ზემოთაც მოგახსენეთ, აღნიშნული პროცესი ხილული თვალისთვის სპეციალური ხელსაწყოების გარეშე დღისით შეუძლებელია. სტელა კალენდართან ერთად სწორედ ამგვარ ხელსაწყოს ერთგვარ ტელესკოპსაც წარმოადგენდეს. აქ აუცილებელია გავიხსენოთ სტოუნჰენჯის ქუსლისებური ქვის ფუნქციის მნიშვნელობა. ამ ქვის თავზე ჩამომდგარი მზე აღნიშნავდა ბუნიობის დღესო. მეცნიერები ვარაუდობენ, ეს ქვის ეგრეთ წოდებული კალენდარი, მთელი კომპლექსი, აგებული უნდა იყოს ძველი წელთაღრიცხვის 3500 წლების პერიოდში. თითქმის მთელი 2000 წლით ადრე, ვიდრე გრაკლიანის სტელაა, მაგრამ თანადროული ქართლოსიანების იორის ხეობაში შემოსვლის პერიოდისთვის. ესე იგი, მაშინაც ცოდნიათ. ჩვენი აზრით, სტელას ერთ-ერთი ფუნქცია ესეც უნდა ყოფილიყო, როცა მზე მასზე აღმართული ვერძის თავის რქებს შორის ჩამოდგებოდა, ანუ მის თავზე გამოჩნდებოდა ნათობი ცის ეკვატორს, რომელიც სამხრეთიდან ჩრდილოეთისკენ არის მიმართული, ამ პირიქითაც შეგიძლიათ ცის თაღის ეკვატორი, კვეთდა ვერძის თანავარსკვლავედში. ეს ხდებოდა დაახლოებით 12 საათსა და 19 წუთზე, 21 მარტს, ანუ ბუნიობისას. საიდან ფლობდნენ ჩვენი დიდი წინაპრები ამ ინფორმაციას, ეს ჩვენთვის ერთ-ერთი თავსატეხია, გამოცანაა. აქვე გეტყვით, რომ გაზაფხულის ბუნიობა ემთხვევა ქერის ერთ-ერთი სახეობის წიფობის პერიოდს, გრაკლიანი გორაზე, წარმართულ ტაძარში,
ალბათ ამიტომაც აღმოჩნდა ქერის მარცვლები. უხვი მოსავლის მიღებისთვის ღმერთებს სწირავდნენ ჩვენი წინაპრები ალბათ ამ ქერს. ახლა გააგრძელებს სანდრო. ახლა შეჯამება მოვახდინოთ ამ გრაკლიან გორაზე აღმოჩენილი სტელის, რომელიც წარმოადგენს ოქროს საწმისის ანალოგს, როგორც ზემოთ გითხარით. აი აქ ხედავთ თქვენ ძალიან კარგად, რომ არის ვერძისთავი, ვერძის თავს მოჰყვება ტანი, რომელზეც გამოსახულია ჰერკულესის თანავარსკვლავედი, რომელზეც ასევე ზემოთ ვისაუბრეთ, აი ეს და მისი ფორმაც როგორ ემთხვევა ჰერკულესის თანავარსკვლავედს, ასევე ირემი და ცხენი ერთმანეთის პირისპირ, რომელიც აღნიშნავს შერწყმას სატურნის და იუპიტერის. მოგეხსენებათ, ასევე ამ თემაზეც ვისაუბრეთ ზემოთ პლანეტებს გამოსახავდნენ ცხოველებით და აქედან გამომდინარე ჩვენ დავასკვენით, რომ ეს არის სატურნის და იუპიტერის შერწყმა, მთვარე, ჰორიზონტის ხაზი, ნახევარმთვარე, ჰორიზონტის ხაზი და მზე. აქ აღნიშნულია ადგილი, კონკრეტული ადგილი დასავლეთის მხარეს, სადაც აი ეს მოვლენა ჰერკულესის თანავარსკვლავედის ფონზე სატურნის და იუპიტერის შერწყმა მოხდა. ეხლა ცალკე განვიხილოთ, დავყოთ ნაწილებად თუ როგორი სიზუსტით აქვთ მითითებული ეს პერიოდი ჩვენ წინაპრებს, ასე რომ ვთქვათ, ოქროს საწმისის ანალოგ სტელაზე. და აქაც იტყვევა, რომ ეს ყველაფერი უკავშირდებოდა ასტრონომიულ ცოდნას, თან ძალიან დიდ ასტრონომიულ ცოდნას, რომელიც თანამედროვე ეპოქაშიც კი ბევრმა ასტრონომმა არ იცის, ასე რომ ვთქვათ. ახლა განმარტოთ. ვერძის თავი ამ სტელაზე აღნიშნავს ვერძის ეპოქას. და თუ რატომ აღნიშნავს, ამას აგიხსნით ახლა. აი აქ გავაკეთეთ ჩვენ ესე რომ ვთქვათ ნახაზი, გრაფიკული გამოსახულება, საიდანაც შეგვიძლია უფრო ზუსტად ავხსნათ. დედამიწას აქვს პრეცესია, ღერძის გადახრა 26,000 წელიწადის განმავლობაში იცვლის მდგომარეობას, ამიტომ ცის თაღის გამოსახულება თავის თანავარსკვლავედებით იცვლება. ეხლა რა დამოკიდებულებაშია ეს ვერძთან და ვერძის ეპოქასთან. იმ პერიოდში, როდესაც ეს ვერძის გამოსახულება დადგეს ამ პრეცესიის დროს, ვერძის თანავარსკვლავედში ცის თაღის ეკვატორს მზე და ვერძის თანავარსკვლავედი ერთად კვეთდა გაზაფხულის ბუნიობის დროს 21 მარტს. აი ეს არის ზუსტად ის პერიოდი, რომელიც ვერძის ეპოქას აღნიშნავს და ამიტომ იწყება ის ვერძის ეპოქით და 26,000 წლის განმავლობაში 12 თანავარსკვლავედს გაივლის მზე, ასევე მთვარეც. აი ეს თანავარსკვლავედები გვიწერია აქ. ესე იგი 26,000 წლის განმავლობაში დაახლოებით 2500 წლიანი პერიოდებია 12-ზე, რომ გავყოთ 26,000 წელი, გავყოთ 12-ზე, გამოდის 2500 წლიანი დაახლოებით 2500 წლიანი პერიოდები, რომელსაც უნდება მზე თითო თანავარსკვლავედის გავლას. მხოლოდ იმ შემთხვევაში ვსაუბრობთ ახლა იმ თემასთან დაკავშირებით ვსაუბრობთ, რასაც ქვია მზის აი ბუნიობის პერიოდს 21 მარტს. იმ პერიოდისთვის მზე ცის თაღის ეკვადორს კვეთდა თევზების მასში, რა ქვია, ვერძის თანავარსკვლავედში. შემდეგ უკვე ამ პრეცესიის გამო, როდესაც დედამიწა იცვლის დახრილობას, ჩვენ ეპოქაში უკვე არის თევზებშია გადასული და თევზების თანავარსკვლავედში კვეთს. აი ეს ყველაფერი ცოდნა გააჩნდათ აი ჩვენ დიდ წინაპრებს. აი 2500 წლიანი პერიოდი, ეპოქა, რომელსაც ვერძის ეპოქა ქვია, დაიტანეს ამ ვერძის გამოსახულებიან სტელაზე. თავი, აი ეს თავი ასახავს ვერძის ეპოქას, რომელიც გრძელდებოდა დაახლოებით ჩვენ წელთაღრიცხვამდე 2500 წლიდან დაახლოებით ვიძახით 2500 წლიდან ჩვენი წელთაღრიცხვის დასაწყისამდე, ანუ პირველ საუკუნემდე, ან ძველი წელთაღრიცხვის პირველ საუკუნემდე. 2500 წლიანი ციკლი. რადგან ეს სტელა მიეკუთვნება ძველი წელთაღრიცხვის 1018 წელს და წარმოადგენს მეორე 1000 წლეულის მიწურულს, ზუსტად ემთხვევა და ექცევა იმ ეპოქაში, რომელსაც ვერძის ეპოქა ქვია, 2500 წელი ჩვენ წელთაღრიცხვამდე და 2000 ჩვენი წელთაღრიცხვის დასაწყისი. დაახლოებით შუა პერიოდია ამ ვერძის ეპოქის. შემდეგ უკვე ამ ტანზე დაზუსტებულია უკვე მოვლენა, რომლითაც ასახავენ მომხდარ ფაქტს ციურ თაღზე. აქ არის ჰერკულესის თანავარსკვლავედი, როგორც გითხარით, და ირმის და ცხენის შერწყმა, ანუ სატურნის და იუპიტერის შერწყმა. დასავლეთის მხარეს ჩანდა ეს მოვლენა.
რადგან წეხან ზემოთ ვისაუბრეთ ამ თემებზე, ეს მოვლენა მომხდარია 1018 წელს. ოღონდ ეს მოვლენა დაზუსტებულია ჰერკულესის თანავარსკვლავედით, რადგან სატურნის და იუპიტერის შერწყმა ჰერკულესის თანავარსკვლავედის ფონზე, სხვა დროს სხვა თანავარსკვლავედების ფონზე და სხვა მდგომარეობით ხდება. კონკრეტულად აი ეს მოვლენა მომხდარია 1018 წელს. ჩვენ წელთაღრიცხვამდე 1018 წელს და ქიმიური ანალიზიც ამას ადასტურებს, რომელიც უცხოელმა მეცნიერებმა ჩააწარეს და თქვეს, რომ მე-10 საუკუნის დასაწყისი ან მე-11 საუკუნის ბოლოაო ძველი წელთაღრიცხვით ეს მოვლენა მომხდარი. აქედან გამომდინარე, სტელა აღნიშნავს ზუსტად იმ თარიღს, რომელ თარიღზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ასევე ვერძის გამოსახულება ასახავს ასევე იმას, რომ ეს ოქროს საწმისის ანალოგი იყო, ასახავს პერიოდს ზუსტად და ეს სტელაც დადგეს იმისთვის, რომ ზუსტი დათარიღება მომხდარიყო ის დღე აღნიშნეს კონკრეტულად და ის წელი, რომელ წელსაც ეს მოვლენა მოხდა. თან ამით დაუდეს საფუძველი იმას, რომ თავისი წელთაღრიცხვის მიხედვით დაგვიტოვეს მონაცემები, თუ როდის მოხდა ეს კონკრეტული შემთხვევა. ძალიან მნიშვნელოვან თემებზეა საუბარი აქ, ძალიან დიდი მოცულობის ინფორმაცია, გვაქვს ძალიან დიდი ნაშრომები, გთხოვთ რომ დააკომენტაროთ, ვისაც სურვილი გექნებათ, მოგწეროთ თქვენი იმეილები და გადმოგიგზავნით ამ სრულ კვლევებს. ჩვენ ასევე სხვა ვიდეოებსაც ჩავწერთ, ნელ-ნელა მოგაწვდით ამ ინფორმაციას, უბრალოდ ესე ვიდეოთი ახსნა ამ ყველაფრის ცოტა არ არის პრაქტიკული. თუ თქვენი სურვილი იქნება, კიდევ ერთხელ გთხოვთ რომ გამოგვიგზავნოთ კომენტარებში დაწეროთ იმეილები და გამოგიგზავნით სრულ კვლევებს ყველა ამ თემასთან დაკავშირებით. ასევე გთხოვთ რომ უყუროთ ვიდეოებს, ჩვენ ვიდეოებს გადახვიდეთ გვერდზე, დეტალურად გვაქვს იქაც ახსნილი ბევრი თემა, უყუროთ ვიდეოებს, გამოიწეროთ არხი და ასე რომ ვთქვათ, გავარკვიოთ საქართველოს ნამდვილი უძველესი ისტორია. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.